მაგძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად 18 საათი 50 წუთი სრულიად საქართველოში. მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა გვისმენს და ვინც ახლა გვიყურებს, ანუ გარდა იმისა, რომ შეგვიძლია გვისმინოთ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდო, ასევე შეგვიძლია გვიყუროთ ჩვენს Facebook ვერძე მეგობრებო რადიო არ დაიდარდო და სამი ძალიან ნიჭიერი მუსიკოსი გვესტუმრა დღეს, ყველასათვის საყვარელი და ნაცნობი გოგა მესხი, ასევე უნიჭერეს ქეთი ჭანტურიძე და ასევე პაატა გაბუნია. აი სამი მუსიკოსი, რომელიც სტუმრობს დღეს ჩემს გადაცემას, გვექნება ცოცხალი შესრულება და რაც თქმა უნდა დავაპრემიერებთ ყველასათვის ნაცნობი სიმღერის ახლებურ ვერსიას. ეს სიმღერა ყველამ ვიცით. თუმცა მივესალმებით ჯერ ჩემს სტუმრებს, მოგესალმებით გოგა, ქეთი, პაატა, როგორ ხართ ახლა მითხარით საღამო მშვიდობის. მოგესალმებით. ცოტა გვიან შემოგიპატიჟეთ ხო, რაღაცა გაიწელასავით ჩვენი გადაცემა, მაგრამ აი ესე გემრიელა დავასრულებ ჩვენს გადაცემას თქვენი ახალი სიმღერის პრემიერით. განწყობა როგორია და როგორ ხართ? კარგად, ჯამთელად რაც თავარია. ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. ჯამთელად რაც თავარია. ჯამთელად. ხო, აბა ისე ვერც მოხვიდოდი გოგა. კოვიდი რომ მქონდეს, აცრილები ხართ ხო, რაც თავარია? კარგი, ჯერ პირველ რიგში მე მინდა ორიოდე სიტყვით ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელიც ჩემი სახელობის ქუჩას ეძღვნება, მელიქიშვილის გამზირს. იმიტომ რომ ეს სიმღერა უკვე ჟღერს რამოდენიმე თვეა ჩვენს ეთერში, ასევე მოხდა ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება და რომ გითხრა ორიოდე სიტყვა. ძალიან ისე ვარ ვიცი ხა, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი იყო ზურა. სურადოიჯაშვილი იყო ჩემი უფროსი მეგობარი და არა მარტო მეგობარი, ფაქტიურად მის ხელში გავიზარდე, ჩემს მშობლებთან მეგობრობდა და უბრალოდ ჩემი მხრიდან პატივისცემის ნიშნად და სიყვარულის ნიშნად გადავწყვიტე, რომ ჩამეწერა და მიმეწყნა მისთვის. ანუ იდეა გეკუთვნის შენ? კი, ჩემი, არა, ჩემი მეგობრის იდეა, მაგრამ ნუ ხორცი მეჟევას, ასე ვთქვა. და ძალიან მოხარული ვარ, რომ კარგი გამოხმაურება აქვს, რა, იმიტომ რომ ცოტა საფრთხილო ძველი სიმღერის, მით უმეტეს გარდაცვლილი მომღერლის სიმღერის მღერა. თან სრულიად სხვა სახით არის წარმოდგენილი, ანუ არ გავს ძველ ვერსიას. ხო, ნუ ზურას, რა ვიცი, როგორ თქვა, გახსენება ალბათ ყველაზე კარგი და ვიდეო რგოლის თავისთავად მის გახსენებას. დიდი მადლობა ნონა გიუნაშვილს. არ არის ეგ ადამიანი ჩვეულებრივი, არა ჩვეულებრივია, იმიტომ რომ ეს ხატვა არ შეიძლება. და ყველას ვინც გოგა, ვინ იმუშავა ამ ვიდეო რგოლზე? ნუ ზურასთან ჩაიწერა მახნიაშვილთან სტუდიაში, ზაზას ვერსია აწორწუმიასი. გიორგი ცხვარიაშვილი არის საყვირზე, კაკო ვაშალომიძე არის ელექტროგიტარაზე. გადაიღო ბექა გაჩეჩილაძე და ბექა შაკაშვილმა ერთობლივად იმუშავეს. ძალიან დიდი მადლობა ყველას თითოეულ მათგანს, აი ყველამ გული და სული ჩადო მართლა. და ისე აი კოლეგებმა მუსიკოსებმა როგორ შეაფასეს ეს ნამუშევარი და ნუ შემდეგ უკვე როგორი გამოხმაურება მოყვა იგივე შემატკივრებისგან და ზოგადად ზურას შემოქმედების გულშემატკივრებისგან? ბევრი ნახვაც ჰქონდა თვითონ ფრაი შოუს გვერდზე, ბევრი ნახვაც ჰქონდა და ნუ მე ცუდი კომენტარი არ წამიკითხავს. რაღაც ძალიან מחარებს, იმიტომ რომ ძალიან ესეთი საფრთხილო სიმღერა მოგიდე ხე და ნუ რა ვიცი, ალბათ იგრძნობა ხო, რომ იგრძნობა ეს პატივისცემა, გულწრფელობა და თავარია, ყველაზე თავარი ალბათ სიმღერაში სწორედ გულწრფელობა არის. დღეს ჩვენ დავაპრემიერებთ შენ და ქეთის ერთობლივ სიმღერას და სანამ აი ამ დუეტზე ვისაუბრებდეთ, მოდით ვისაუბროთ ჯერ თქვენს მეგობრობაზე, ხო? ალბათ რაღაცით იწყება ჯერ ურთიერთობა და შემდეგ მივდივართ უკვე იგივე, რომ რაღაცა ერთობლივი სიმღერა ჩაიწეროს. იცი რა, ორ სიტყვას უკვე მე ქეთის დაუთმობ ეთერს, ხო? ეს ჩვენი მეორე დუეტია. პირველი არის ბატონი ჯემალ ბაღაშვილის ნუშების
თავლი ჯემალ სეფიაშვილის. ხო, მე საცრის მე ცოტა რაღაც სხვანაირად ვარ. არა, უშოთ. ხო. მე რა გჭირს საცრის მე გვავიწყდება. არა, ეგ მე ხუმრობა მეკონა და. ასე შორის მეც მაქვს ეგ მომენტები, ასე რომ არ არის პრობლემა. ხო, უკაცრავად. სახელი ხო ერთია. ხო, რა თქმა უნდა. ეს არის ჩვენი მეორე ერთობლივი სიმღერა და ანუ ჩემი დიდი ძალის ხმევის შემდგომ დაიწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქეთი მართლა არაჩვეულებრივად მღერის და როგორც იქნა ჯერ ერთი ჩავწერეთ მე მეორე და ანუ იდეა ორივე დუეტი შენ გაკუთვნის. კი. და მაშინ კითხვა ჯერ შენთან მაქვს, ანუ რაღაცა ის მას ხوار ნიშნავს, აი მეორე დუეტით შეიწერა, რომ თქვა იგივე რაღაცა დუეტების თემას აგრძელებს და გინდათ იგივე დუეტად ჩამოყალიბდეთ, ან რაღაცა მსგავსი. დუეტად დიდი ხანია ჩამოყალიბებულები ვართ, იმიტომ რომ რესტორანში ჩვენი პირველი შეხვედრა მოხდა რესტორანში, თუ არ ვცდები. გავიცანეთ 11 კი. და პოპულარული. ნო, პოპულარული კარგია. ანუ როგორც ჩვეულებრივ მუშაობდით და ერთად რაღაცნაირად ესე მოხდა ჩვენი ტანდემი რესტორანში და იმის შემდეგ დიდი ხანია უკვე რომ ესე დუეტად მღერით და მერე დაიბადა უკვე ეს იდეა რომ მოდი რამე ჩავწეროთ და ამ გოგას დაჟინებული თხოვნით და მოკლედ დიდი ძალის ხმევით მოხდა ეს ამბები. ხო, იმიტომ რომ რა არის იცი, როცა ადამიანი კარგად მღერის, ჩემი აზრით არის დანაშაული რომ არ მღერის ფართო საზოგადოებისთვის. ხო და ჩემი გავიტანე ასე თქვა და დანარჩენი თქვენ ანუ თქვენ და თქვენმა მსმენელმა შეაფასო. ანუ ქეთი, ეს არის ეს ორი დუეტია, რომელიც ჩვენ იმღერე ასე საზოგადოებისთვის რადიოში. კი, ასე გამოდის რომ ეს ის ორი დუეტია სწორედ რომლითაც წავსდექი ასე თქვა ფართო მსმენელის წინაშე. და როგორი გამოხმაურება. სხვა შეიძლება მე საკუთ ხშირად აღნიშნავ ხოლმე ჩემს გადაცემაში, რომ ძალიან ბევრი მომღერალი, რომელიც რესტორანში მუშაობს, გაცილებით შეიძლება უფრო კარგად მღეროდეს, ვიდრე თქვა ისეთები, რომლებიც არ მუშაობენ და უბრალოდ ცუდ პოპულარულობა და სიმღერა. ბევრი მომისმენია მართლა, რომ ღირსია, რომ დაფასდეს მისი ესეთი მოღვაწეობა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ და მისი ნიჭი. მოდით ახლა ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელსაც გავაჟღებთ. ეს გახავთ ანუ რიგით მეორე დუეტი თქვენი ერთობლივი. პირველი იყო ნუშების თოვლი და ეს არის სიმღერა დაუბრუნდები, რომლის ავტორი ზურა მანაკაძე გახლავთ. ხო, ხო, ყველაფერი მას ეკუთვნის. ანუ არანჟირებაზე ვინი მუშავა და ნუ ვისთან თანამშრომლობთ და რომელ სტუდიაში ჩაიწერა ანუ ეს აუდიო ვერსია? ზურა მახნიაშვილთან, არაჩვეულებრივ და უნიჭიერეს ადამიანთან მოკითხვა ნამდვილად. ძალიან სასიამოვნოა მასთან მუშაობა და შესაბამისად აი მეორე დუეტიც მასთან. ისე მესამედ ხო არის გეგმება უკვე? ჯერჯერობით არა. მეგონი სოლო ქეთი სოლო სიმღერის დრო. ნახოთ როგორ იქნება და როგორ შეგვიწყობს სიტუაცია ხელს. სატელევიზიო პრემიერას გეგმავთ ამ სიმღერაზე? ან იგივე ეხა მელიქიშვილის გამზერზე საუბრობდი და ვიდეო რგოლის გადაღება სხვა მარაპირებთ. სურვილი გვაქვს. უბრალოდ აი თუ მოვაბით თავი ამ სიტუაციიდან და გამომდინარე დიდი ხო, ნუ სიტუაცია საკმაოდ ისეთი რთულია, იმედი მაქვს მოგვარდება და ხელოვან ადამიანებს მიეცემოთ საშუალება იმისა, რომ კლავაც იგივე ტემპში იშრომონ და არასდროს საკუთარი კერდა საყვარელი საქმე აკეთონ, ხო, იმიტომ რომ ყველას მოინატრა სიმღერა, მსმენელი, მაყურებელი და ასე შემდეგ. ანუ არ გამორიცხავთ ის, რომ თქვა შეიქმნას კიდევ მესამე დუეტი? რადომაც არა. კარგით, მაშინ გავაჟღეროთ სიმღერა. დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის. მადლობა თქვენ, რომ მოგვიწვიეთ. და ბევრი წარმატებები. იმედია სიტუაციაც მოგვარდება და უფრო მეტი და მეტი საინტერესო პროექტი ჩაიწერება და კოსტუმრებით, ესტუმრებით ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას. ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად დასასრულს მიუახლოვდა მეგობრებო, თუმცა ჩვენ დღეს საღამოს 10 საათამდე ერთად ვიქნებით. ჩვენს გადაცემას კი დაასრულებს ახალი სიმღერა, ნუ ახლებური ვერსია ნაცნობის სიმღერის, რომლის ავტორიც გახლავთ ზურა მანაგაძე, გოგა, მესხი, ქეთი, ჭანტურიძე. სიმღერა დაუბრუნდები, მე შემდეგ საათში დაგიბრუნდებით დროებით.